כמה ג'ובת רעונל גרוצה סיצ'וי סבודו בשם תחוי טריצחוב זה? שם תחוי טריצחוב סליאם ביורה משיקה מורגנת מרל תל מזינה הרבה גרו גאצ'טס סחודה סחו עדיל הסרוק הזה אנק אידאו תקועת גוינדר או קובב סחודה סחו פרי שפרי לא בקונדס דאמס שם תחוי תד שבצוליץ סנם סקמה זה גדלות מנם דה מינדה ויצרת רו ארסבובס נמדולי שם תחוי טריצחובי דה ארסבובס סבודו שם תחוי טריצחובי ნამდვილი შემთხვევითი რიცხვები არის ის რიცხვები, რომლებიც მართლა შემთხვევითია. ნამდვილი შემთხვევითი რიცხვები არის რაღაც ბუნებრივი მოვლენის მიხედვით მიღებული რიცხვი, რომელსაც ვერავინვერ იწანას წარმოთქოს. აი მაგალითად არსებობს სხვადასხვა ხელსაწყო, რომლებიც მაგალითად რადიაციის მიხედვით იღებენ ამ შემთხვევით რიცხვებს, ან კიდევ ხმაურის ალღების მიხედვით და ასე შემდეგ. შემდეგ ეს ხელსაწყოები უკავშირდება კომპიუტერს და გამოიყენებთ პროგრამაში, რომ მივიღოთ ნამდვილი შემთხვევითი რიცხვი. მაგრამ ყოველთვის ჩვენ არ გვჭირდება, რომ ნამდვილი შემთხვევითი რიცხვი მივიღოთ. იმიტომ რომ ამას ზედმეტი წვალება უნდა, კიდევ რაღაც ხელსაწყოები და ასევე კიდე დრო უნდა მაგის დაანგარიშებას. ამისთვის შექმნეს ფსევდო შემთხვევითი რიცხვები. ეს ფსევდო შემთხვევითი რიცხვები არ არის შემთხვევითი რიცხვები. უბრალოდ გააოს შემთხვევით რიცხვებს. ჩვენ ვიცით, რომ კომპიუტერის პროცესორი ასრულებს ადამიანის მიერ გაცემულ ბრძანებებს და მისთვის შეუძლებელია, რომ ნამდვილი შემთხვევითი რიცხვი გამოიმუშაოს. სწორედ ამიტომ კომპიუტერებში ჩვენ ვიყენებთ ფსევდო შემთხვევით რიცხვებს. ახლა რა არის ეს? არსებობს რაღაც ალგორითმი, რომელშიც შეევა რაღაც მნიშვნელობა თავიდან ამ ფუნქციაში და შემდეგ ეს ფუნქცია დააბრუნებს სულ სხვა რაღაც რიცხვს. ანუ ახლა მარტივი მაგალითი რო ვთქვა, ერთ-ერთი მათგანი არის, აი ასე გამოიყურება, დავწერ. შევქნათ ფუნქცია ინტეჯერის ტიპის იქნება, ანუ ინტეჯერს დამიბრუნებს. პარამეტრად ექნება ერთი რიცხვი, რომელსაც გადავცემთ, ამ რიცხვს უწოდებენ მარცვალს და ამ გადაცემულ მარცვალზე იქნება დამოკიდებული აი შემდეგი ყველაფერი. ახლა ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ასეთ რაღაც return, ეს ჩვენი მარცვალი გამრავლებული თქვათ 8-ზე. და ეს ყველაფერი მოდულო თქვათ 11. ეს არის ერთ-ერთი გზა, რომ დავაგენერიროთ რანდომ რიცხვები, ოღონდ ესენი არის, რა თქმა უნდა, ფსევდო. იმიტომ რომ ეს არის რაღაც ფორმულის მიხედვით დაგენერირებული. როდესაც ფორმულას ვიყენებთ, შანსი არ არის, რომ სულ ახალი მნიშვნელობა ჰქონდეს ხოლმე, იმიტომ რომ ეს რიცხვები განმეორდება და რაღაც ციკლს წარმოქმნის. ანუ ახლა მოდი ბარემ დავბეჭდოთ print randomize და თქვა გადავწეთ 1. აგე დავწეროთ 1 და მოდი აბა გავუშვათ. როგორც ხედავთ, აგე 8 წერია. დავბრუნდეთ და მოდი აქ თქვა 8 ჩავწეროთ. აი როგორც ხედავთ, ახლა 9 დააბრუნა. ახლა ისე 9 რო ჩავწეროს, სულ სხვა რაღაცა რიცხვი იქნება. აი როგორც ხედავთ 6. ნუ გავს ახლა ეს random რიცხვებს, ნამდვილ random რიცხვებს, მაგრამ რაღაც წინა რიცხვი არის ეს დამოკიდებული, ხო? სწორედ ამ გზას იყენებს კომპიუტერი, რომ მოგცეს ჩვენ ეს რანდომ რიცხვები. და მას ჰქვია ფსევდო რანდომ რიცხვები. მაგალითად, კომპიუტერ შეუძლია პროცესორის მუშაობის მიხედვით მიიღოს ეს რიცხვი, ჩასვას ამ ფორმულაში, ან მსგავს ფორმულაში და დაგვიმრავლოს რაღაც რიცხვი. ან კიდე საერთოდ დროის მიხედვით, ანუ ახლა რა დროც არის, მაგ მნიშვნელობა რო გადასცე აი აგ პარამეტრად და რაღაც რიცხვს უნდა დაგიბრუნოს, ახლა სულ ერთიგივე დრო ხო არ არის? ახლა მოდი შევქნი აგე ასეთ ინტეჯერს, რომელიც იქნება counter-ი. Ну თავიდან არის მნიშვნელობა არის 0, მაგრამ აი 0 ასე მივწერ ასე. და აგე counter-ს გავზდი 1-ით. Plus plus. და ყოველ ჯერზე მოდი დავბეჭდავ აი ამას. Print counter-ს გადავცემ აი აგე. და ჯერ დავბეჭდავ და მე მოხდეს ეს. ახლა დავაკვირდეთ ასეთ რაღაცას. თავიდან ეს იქნება 0, მე 1 და update-ში რადგანაც ვიწერია მნიშვნელობები მოიმატებს, ხო? აბა გავუშვათ. აგერ უკვე საკმარისია ჩემი აზრით. მოდი ახლა ავიდეთ ცუთ თავში. თავიდან ხედავთ, რომ 0, 8, 5, 2, 10. სულ სხვადასხვა რიცხვებია, ხო? შემთხვევითი რიცხვებია რაღაც. 7, 4, 1, 9, 6. მაგრამ ახლა დააკვირდით. აი აგერ, როდესაც ამოწურა ამ თავისი მარაგი, გადმოვიდა აგერ და დაგვიბრუნა 0, 8, 5, 2. ზუსტად იგივე 0, 8, 5, 2. ანუ თავიდან იწყებს რა. სულ ანუ განსხვავება ფსევდო შემთხვევით რიცხვებსა და ნამდვილ შემთხვევით რიცხვებს შორის ის არის, რომ ფსევდო არ არის სინამდვილე შემთხვევით რიცხვი, რაღაც ფორმულის ფიგურად არის გამოთვლილი. მოდი ახლა გადავიდეთ საქმეზე და ესენი წავშალოთ.
და გამოვიყენოთ unity-ის არსებული ფუნქცია, რომელიც არის random წერტილი range. Ახლა როგორც ხედავთ, ამავდროულად ასეთ რაღაცას შეგვიძლია გადავცეთ მინიმალური მნიშვნელობა და მაქსიმალური. ესენი არის როგორც ხედავთ floatები. Და აგერ თუ დააკვირდებით, inclusive აწერია ორივეს. Ეს ნიშნავს, რომ რამ ნიშნულობასაც გადასცემთ ორივე პარამეტრად, ეგენიც ჩაითვლება. Ანუ ახლა რო ჩავწერო მაგალითად -0.1f-ი და ვთქვათ 9.8f-ი, ანუ ინკლუზივ ნიშნავს, რომ როდესაც რაღაც რიცხვს დააგენერირებს, აი ესეც ჩაითვლება და ესეც, იმიტომ რომ ორივე ინკლუზივია. Ახლა მოდი ამას პარემ შევინახავ რაღაც ცვლაში, აგერ შევქნე float generated. Da mi vaničot aj ase mnichnoloba amas. Kla roga usha, generated. Da mi bečlavs ragac shemtkhovit ritskhs. Ui, update-chi amitom bevri dazera. Ai rodesats daakvirdit. Kho khedavt, su svadasva ritskhvebia. Modi akhla davtser integeris versias ai am funktsiis. Da es iqos randomized. Da davtseret aba random tsedel range. Da akha dagvdit ager aris int anu ori versia kamas floatis versia da integeris versia integeris shemtkhovashi zigive parametres gadastan tagon ager dagvdit es aris pirveli ari inclusive da meore ari exclusive shesabamisad meore ritsks rasats gadastsent ega ar chaitvleba anu ras guvskhob 0-dan 11 ro davtsero ase აქ შანსი არის რომ 0-დან 10-ის ჩათვლით ყველაფერი მოვიდეს და 11 შანსი არ არის არ მოვა და არ გახდება ამ რიცხვის მნიშვნელობა. ახლა გავუშვებ და აი როგორც ხედავთ უკვე აი 2 10 0 8 8 ისევ. მოკლედ გვაძლევს რაღაც ფსევდო შემთხვევის რიცხვს. ასევე განახევთ ასეთ რაღაცას. დავწერთ random წერტილი, ეს იქნება value. ანუ ნახეთ რა ეს ეს 0.0-დან რომელიც იცვლება 1.0-მდე გვაძლევს რაღაც შემთხვევით რიცხვს, floaty იქნება. ანუ შეიძლება იყოს ეს 0.767 ან 1000 რაღაცა. და მოდი აგერ start-ში დავბეჭდავ, რომ ერთხელ საკმარისი იქნება ამას ნახვა. აი 0.0 რაღაც რიცხვი. აი ამ random values დღეს გამოვიყენოთ ძალიან საინტერესოდ. ახლა კი მოდი აი ასეთ რაღაცას გავაკეთებ. ჯერ შევქნე კუბს, რომელიც იქნება ცენტრი. დავარესეთოთ. F-ით მივიდეთ. ეს წავშალოთ. მოდი ახლა ამ კუბს მივამაგროთ ეს random script-ი. და ახლა მაინ კამერაზე მქონდა წაღანი, მაგრამ ამას წავშლი და ამისთვის შევქმნი ახალ script-ს, რომელიც იქნება კუბ გენერატორი. ახლა ჩემი მიზანია, რომ გავაჩინო რაღაც რაოდენობის კუბები, შემდეგ სხვადასხვა ფერი ექნებათ მათ, სხვადასხვა მოგვრუნება, სხვადასხვა ზომა და მოდი დავიწყოთ. Ну, პირველ რიგში მე მინდა, რომ რასაც გავაჩენ ეგენი რაღაც მასივ შევინახო, ამიტომ შევქნა ასეთ კონსტანტ ცვლაც, რომელიც იქნება ინტეჯერი მასივის ზომა. და ეს იყოს თქვათ 20. ახლა start-ში დავწერ for და ეს იქნება მასივის ზომა, ანუ მასივის ზომამდე, რომ for-ით გავაჩინოთ ეგ კუბები. მაგრამ თუ გინდა რომ გავაჩინოთ, ამისთვის გვჭირდება იმ კუბზე წტომა და ასევე გვჭირდება მასივი, სადაც უნდა შევყაროთ ეს ობიექტები. დავწეროთ public game object cube prefab. ჯერ არ არის prefab, მაგრამ ახლა გავხდი. და დავწეროთ public game object, რომელიც იქნება cubes და მაგის ზომაც იქნება აი ეს მასივის ზომა. ეს კონსტატად იმიტომ აქ მონიშნული, რომ შემდეგ აი აგი პრობლემა არ შემოგვნას, არ დაგავიწყდეთ, რომ მასივის ზომა არ იცვლება. აგერ ამაქვს cube, ამისთვის მოდი შევქნი აგერ ახალ folders, რომელიც იქნება prefabs. და ამას გადმოვიტან ასე, რომ prefabი გახდეს. აი ამას ახლა წავშლი, არაფერს შემჭირდება და აგერ მაინ კამერაზე აი ამ cube prefabs აი აგერ ჩავაგდებ. და აგერ რა თქმა უნდა ზომა არის 20, ჯერ არაფერი არ არის, მაგრამ ახლა გავაჩენთ და შევავსოთ ამ მასივს. ახლა მოდი for-ში დავწეროთ instantiate. კიდევ ვინც არიცით რა არის ეს ფუნქცია, ამის გაკვეთილიც იქნება და რაში გამოვიყენეთ, მაგიც იქნება კომენტარებში და შეგიძლია ნახოთ ეგ ვიდეო. მარტივად რო ვთქვათ, ეს გააჩენს ობიექტს რაღაც ადგილას. პირველ პარამეტრად გადავცეთ კუბრეფაბი. მეორე ადგილას მოდი, რადგან გვინდათ რომ ცენტრი იყოს, ვექტორ სამს 0-ს დავწერავენ და quaternion identity. აი ეს ნიშნავს, რომ
მობრუნება იქნება ამისთვის 000-ზე. ანუ 000 ადგილზე ვაჩენ 000 მობრუნებით. Და ახლა ეს მხოლოდ გამიჩენს ამ კუბს, აი იმ ადგილას. მოდი პარემ ნახოთ. დაგვიდით, აგერ გაჩნდა კუბები, მაგრამ რადგანაც ყველა აი ამ ადგილას არის, აი ვაღარავთ. Მე ასე მინდა რომ შევასო ესენი აი აგერ ხო? ამისთვის დავწერ ასეთ რაღაცას. Amas, დავწერ გვერდით ასე game object cube. რომელიც იქნება აი ასეთი ამისი ტოლი რა და რასაც გააჩენს იმას მივამაგრებთ აი აგერ ამ კუბს. ამ ცვლადში შევინახავთ ახალგაჩენილ ობიექტს და უკვე ამ ცვლადის საშუალებით შეგვიძლია რომ აი ეს შევავსოთ ეს მასივი. და მოდი ახლა რადგანაც 0-დან იწყება აი ამ მასივის ზომამდე დავწერ ასეთ რაღაცას რომ კუბს აი უდრის კუბს. Და შესაბამისად თითოეული ჩამოვლის დროს ყოველთვის ხო გაიზრდება აი ეს აი და შევსებს რა, ვნახოთ. აი როგორც ხედავთ, ყველაფერი ასე კარგად ჩამწყდება. და ახლა მოდი თუ გვინდა რომ აი ამ კუბებს ასეთი სახელები არ ერქვათ, მოდი დავნომროთ თავისი ინდექსის მიხედვით. ჩვენ ვიცით რომ სახელი არის სტრინგი, ამიტომ ჩვენ ეს აი უნდა გადავაქციოთ სტრინგად, ამისთვის ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ფუნქცია, რომელიც აი ამ ინტეჯერს გადააქცევს სტრინგად. ამისთვის დავწერთ ასეთ რაღაც, აი წერტილი to string. და ასეთ შემთხვევაში ცდრა მოხდებოდა, თუ ეს აი იყო 5, ასეთ შემთხვევაში ეს გადაკეთდებოდა string 5-ად. და შესაბამისად, რადგანაც მე string-ად გადაკეთდება, ჩვენ შეგვიძლია სახელად რომ მივანიჭოთ მე მაგას. Cub წერტილი name უდრის cub ქვედატირა და plus i to string. და ახლა დავინახავთ ეს რა შედეგსაც გამოიღებს. აი კუბ 00 ასე და აკაც იგივე შედეგი აქვს. მოკლედ თუ სტრინგის გამოყენება შეგიძლიათ რომ გადააქციოთ სტრინგად, როგორც ინტეჯერი, ასევე შეგიძლიათ float x უდრის 23 tell some ifs. ესე შეგიძლიათ რომ x true string-ით გადააქციოთ და კიდევ საერთოდ game object-ის თუ string-ით კი შეგიძლიათ და ეს უკვე დაგიბრუნებთ აი ამ game object-ის სახელს. ანუ ახლა პრინტით რომ დავწერო ახლა კუბ თუ სტრინგი ნახეთ რა ზამს ამის სახელს დამბრუნებს. კუბ 01234. მოკლედ თუ სტრინგი ვისწავლეთ რასაც აკეთებს. ახლა დავაკვირდეთ ახალ პრობლემას. ყველაფერი არის ერთ ადგილას. ჩემი მიზანია ახლა რომ სხვადასხვა ადგილას გავაჩინო ესენი და ამისათვის იცით რას გავაკეთებ? აი კუბს როგორც გახსოვთ, აქვს მიმაგრებული random script-ი. ეს როგორც ამ კუბს აქვს მიმაგრებული, ისევე ამ კუბს აქვს მიმაგრებული და აბსოლუტურად ყველა კუბს აქვს, იმიტომ რომ აი ამას ვაჩენ და ამასაც აქვს. ამ random script-ში დავწეროთ ისეთი რაღაცა, რომელიც გაჩენისთანავე აი ამ ნებისმიერ კუბს გადააგდებს სხვადასხვა ადგილას, რომ გააჩინოს სხვადასხვა ადგილას. ახლა დავწერ ასეთ რაღაცას. Transfer წერტილი position, ანუ start-ში წერ. ეს ესეც გაჩდება, შემდეგ აქტიური გახდება, მაგ შემთხვევაში ხო იცით რომ გამოიძახება სტარტი, ამიტომ წერ ამას აქ. შემიძლია ასევე on enable-ში დამეწერა არაფერი პრობლემა არ იქნება და უბრალოდ start-ში წერ. და პოზიცია მოდი გავუხადოთ, ასეთ რაღაც დააკვირდით random და დავწეროთ inside unit circle. ახლა ნახეთ რა შევა ეს, დავაკვირდით დავა. Returns a random point inside a circle with radius 1. და ვექტორი ორი ტიპისაა, როგორც ხედავთ. ესე იგი, წარმოიდგინეთ წრე რომელიც არის x-ზე და y-ზე და ამ წრეში რაღაც ადგილას შემთხვევითად დაგვიბრუნებს რაღაც ადგილმდებარეობას და მაგ ადგილმდებარეობას გამოვიყენოთ. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის ვექტორ 2, იმიტომ რომ წრე არის და გავლენა ექნება x-ზე და y-ზე. და აგერ თუ დავაკვირდებით, რომ 1 არის ამის რადიუსი, ანუ ერთეულოვანი წრეწირია, ამის გამო მოდი შევქნათ ახალი public float radius-ი დავარქვათ ამას და გავამრავლოთ რა. და ახლა ნახეთ რა მოხდება, ამის x-ი გახდება აი ამის x-ი, ამის y-ი, ამის y-ი და ნუ ზეც არ ვეხებით საერთოდ. სანამ გავუშვებთ მანამდე მოდი prefab-ში გადავიდეთ და აგერ radius-ს დავაყენოთ თქვათ 10-ზე. და გავუშვათ, აბა. აი როგორც ხედავთ, აქეთ იქით გაიფანტა. ახლა თქვენ შეიძლება გიკვირდეთ თუ რატომ არის სხვადასხვა ადგილას ეს ობიექტები. თქვენ ხედავთ რომ აგერ random script-ი აქვს მიმაგრებული ყველას. აი ამ ობიექტს როდესაც ვაჩენ, ეს script-ები ამათი სათითაოდ წაიკითხება და სათითაოდ მოხდება მაგ აი ეს დაგენერირება ამ random რიცხვის. აი რამდენი ობიექტის გვაქვს, იმდენი random script-ი გვაქვს და იმათთვის ცალცალკე ხდება ეს ყველაფერი. ამ ყველაფერს უკეთესად გავივლით მოგაკვეთილებში, მაგრამ
ახლა მინდოდა და მაინც მეთქვა და ახლა დააკვირდით x-ი y-ი. როგორც ხედავთ x-ზე და y-ზე აქვს გავლენა. აი, რო დააკვირდეთ, ნახეთ. x, y, z-ზე საერთოდ არაფერ პრობლემა არ არის. ჩვენიერია. რაღაც რანდომ რიცხვებით შევცვალოთ ეს პოზიცია. ასევე შემიძლია აგერ დავწეროთ სფერო, რომელიც დამიბრუნებს x, y, z-ს და ანალოგიური იქნება ზუსტად, ოღონდ დაემატება z-ი. და ახლა უფრო მაგარია. მოდი მობრუნებაც შევცვალოთ, დავწეროთ transformation. და მობრუნებისთვის ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ასეთი რაღაც, რომელიც არის random წერტილი rotation. ეს გვაძლევს რაღაც მნიშვნელობას, რომელსაც შემდეგ მივანიჭებთ ჩვენს კუბს. ახლა რო გავუშვათ, როგორც ხედავთ, random-ად არის აკეთიკით მიტრიალებული. და თითქოს აფეთქდა. ეგეთი შტაბეჭდილება აქვს. ახლა შეგვიძლია ანალოგიური დავწეროთ ზომაზეც, local scale, უდრის ანალოგიური გადავიტანოთ აი აქაც. გავუშვათ. ოჰო. აქ უკვე სხვა საქმეა. დააკვირდით სად ეს და სად ეს. როგორი შემთხვევითია, ხო? ანუ გვაკმაყოფილებს რა ეს ფსევდო შემთხვევითი რიცხვები. მოდი პარემ ფერები შევცვალოთ და დავწეროთ ასეთ რაღაც. ჩვენ ვიცით რომ აგერ ამ კუბს აქვს meshrendereri, დავუკავშირდებით აი ამას და შემდეგ ამაზე არსებულ მატერიალს შევცვლით ფერს რაღაც რანდომად. დავწეროთ get component mesh renderer წერტილი material წერტილი color უდრის და random წერტილი color hsv. აგერ როგორც ხედავთ ხუთი ვარიანტი აქვს, მაგრამ მე უპარამეტროს გამოვიყენებ და აბა ერთი ვნახოთ რა მოხდება. ძალიან კაია. შენივრად მოხდა ეს ყველაფერი რაც მინდოდა. მაგრამ ახლა მოდი გავხსენოთ რაღაცა. ამ ყველაფერს ვნახავთ ჩვენ მასივში. დაუბრუნდეთ აგერ მაინ კამერაზე არსებულ კუბ გენერატორ სკრიპტს და დავაკვირდეთ აი აგერ აი ამ მასივს. ამ მასივში არის შეყრილი ყველა ის გაჩენილი კუბი, ხო? ჩვენ ახლა შეგვიძლია რაღაც რანდომ ინდექსი ავიღოთ 0-დან მასივის ზომამდე და რაღაც ცვლილება მოახდინოთ მასზე. ანუ ახლა რო დავწერო მაგალითად. მოდი ახლა შევქმნი ასეთ ცვლადს, რომელიც იქნება რანდომ ინდექსი და ეს იქნება, რა თქმა უნდა, ინტი. range დავწეროთ. და აგერ ხო ხედავთ, რომ inclusive exclusive. შესაბამისად, პირველს რასაც მისცემთ, ეს იქნება ჩათვლილი, ანუ 0 გვაინტერესებს და ბოლო არ გვაინტერესებს, ამიტომ დავწერთ მასივის ზომას ეგრევე. და ახლა მასივის ზომა ჩვენ ხო ვიცით, რომ არის 20. და ბოლო elements თუ გვინდა რომ დავუკავშირდეთ, ვიყენებთ რიცხვ 19, ხო? შესაბამისად, 20-იანი რიცხვი თვითონ არაფერს შეარჩიდება. ვიყენებთ 0-დან 19-ის ჩათვლილს ყველაფერს. და ამიტომ არ დაგვჭირდება აქ რომ დავწეროთ ასეთ რაღაც, რომ 20-ის ჩაითვალოს. იმიტომ რომ ახლა ასეთ შემთხვევაში შეიძლება random index-ის მნიშვნელობა გახდეს 20-იც და მე აი ეს random index-ი რო გამოვიყენო ამ მასივისთვის მოითხოვს მე-20 elements, რომელიც არ არსებობს. ამიტომ პრობლემა იქნება. და ამოგდებს შეცდომას. და მოდი აბა აი ამ არჩეულ ინდექსზე არსებობს მას, მოდი თქვათ დავუმატოთ rigid body. დავწეროთ რო cubes random index add component ეს იქნება rigid body. შესაბამისად, როდესაც აღვირჩევთ რაღაც random cubes, მაგას დაემატება rigid body და შესაბამისად ჩამოვარდება. Ну, რა თქმა უნდა, ეს ცვლადად შეგიძლიათ არც გაკეტანათ და აი ასე ჩაგაწერათ, არაფერი პრობლემა არ იქნება და იმუშავდა, მაგრამ მე ასე მირჩენია. მოდი ახლა გავუშვათ და ნახოთ რომელი cube-ი ჩამოვარდება. აი აი, როგორც ხედავთ, ერთ-ერთ მათგანს აქვს rigid body. აი თორჯერაც შევა მოწმოთ. აი, მოდი, მოდი. ა, rigid body აქვს აგერ. და ვარდება დაბა. ვიდეოს დასაწყისში თუ გახსოვთ, გითხარით რომ random წერტილი values გამოვიყენებთ საინტერესოდ. მოდი ახლა ნებისმიერ კუბს, რომელსაც გავაჩენთ, მივცეთ ნახევარი შანსი, რომ ან დაემატეს rigid body, ან არა. ანუ რას გულს ხომ? ახლა დავწერთ ასე რაღაც. ნახეთ, if random წერტილი value ეს ხომ ვიცით რომ 0-დან 1-ის ჩათვლით რაღაც რიცხვს გვაძლევს. დავწეროთ თუ ეს არის მაგალითად მეტი 0.5 f-ზე. აბა თუ დააკვირდებით და თუ მიხვდებით, რას ნიშნავს ეს? აი ეს არის ზუსტად ნახევარი შანსი ამის მოხვედრის რა. ნახეთ? ეს შეიძლება იყოს 0.4, 0.9, ან საერთოდ 0.5, რომელიც არ უდოს ამას და შესაბამისად არ შემოვა აგერ ამაში. მოკლედ, ახლა დააკვირდით. ამას ვიცით შევიტან აგერ. ასე,
ეს random index-ს არ გვჭირდება არაფერში. უბრალოდ აი აქ ჩავსოთ i, იმიტომ რომ for-ში ვართ ახლა და სადაც ვართ იმ ობიექტს რომ მივანიჭოთ ეს rigid body და ახლა აქ მოსულ ნიშნულობაზე იქნება ყველაფერი დამოკიდებული. ანუ ნახევარი შანსი არის, ან შეიძლება მიემაგროს, ან არა, ნებისმიერ. აბა გავუშვათ და ნახოთ. აი, დაგვედით. ესე იგი, 1 2 3. აი, როგორც ხედავთ, აი ესენი გადაჭდნენ და არ მიემაგრათ ამათ და ისე კიდე ჩაცვიდნენ. მოდი აქ რეალსი დავწეროთ და ესენ გავანადგუროთ დესტროი. ანუ ეს არ შესრულდა, მაშინ ეს რა იქნება რა. Da modi es iqos eses da varandomot random da es iqos random range 5 tsamidan 10 tsamamde aba gaushot mara modi 5 tsam eses bevria chota 25 amde iqos da mali ganadgutebian gaushot aba nakhot ai rigid body ragatsas miemagra da uy uy ai ეს ზომა ყველაფერში გვიშლის ხელს, ამიტომ მოდი შევიდეთ აგერ და დავაპატარავთ აი ამეთის ზომა. მივიდეთ აგერ და საერთოდ არ გვაინტერესებს ამეთის ზომა, ამიტომ წავშალოთ და არ გარდიდება, მაგრამ მანამდე რაღაც უნდა გითხრათ, ახლა შევამჩნიე. აი random inside in sphere შეიძლება მან მოქცეს მინუს რიცხვებით და მინუს ზომა შეიძლება პრობლემა შეიქმნას, ანუ აგერ დაგვიდეთ გვიწესაც რაღაცას. Box colliders does not support negative scalar size. რომელიც არის აი ამ კუბზე საუბარი რა, box collider ხო ამას აქვს. შესაბამისად, აი აქედან სავარაუდო დაბრუნდა მინუს რიცხვი და გამრავდა ამ რადიუსზე, რომელიც ბოლოს მინუს რიცხვი იქნებოდა. ამიტომ მოდი ეს უბრალოდ random range-ით შევცვალოთ. ეს იქნება 5-დან 23-მდე გამრავლებული რადიუსი და გავამრავლოთ ვექტორ სამი 1-ზე. 1-ზე იმიტომ რომ ვექტორად გადავაქციოთ და 1-1-1-ზე იქნება ყველაფერი და იმაზე გამრავლდება. ახლა როგორ არის ხედავთ ეს შეცდომების გაქრა და საერთოდ ზომა არ გვჭირდება, უბრალოდ გაჩვენეთ რომ არასწორად გქონდა აქ რაღაც. აბა ნახოთ ახლა რა მოხდება. როგორ ხედავთ? ესე რანდომად ქრებიან რაღაც დროს. ესე კიდე ჩაცვიდნენ. მოკლედ დღევანდელი ვიდეოსთვის სულ ეს იყო. მომავალ გაკვეთილს გადავაღებ იმ შემთხვევაში თუ იქნება ამ ვიდეოს 10 მოწონება. აბა ჰე.